აფხაზეთის მთავრობის ორგანიზებით გლდანში ტყე-პარკი რიწა გაშენდება. დღეს გლდანის ყოფილი ნაგავსაყრელის ტერიტორიაზე 1300 სხვადასხვა ჯიშის ხე დაიგო. აქციაში მონაწილეობა მიიღეს აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელმა ვახტანგ ყოლბაიამ და უმაღლესი საბჭოს წევრებმა. 7 ჰექტარი ფართობის ტერიტორია თბილისის მერიამ აფხაზეთის სატყეო სამართლოს გამწვანების მიზნით გადასცა. აქცია აფხაზეთის სოფლის მეურნეობისა და გარემოს დაცვის დეპარტამენტის ორგანიზებით ჩატარდა. მეორე ტარდება აქ გამწვანების აქცია. პირველი აქციის დროს გაშენდა 1000-ზე მეტი ძირი. დღეს დაგეგმილი გვაქვს და ხედავთ ჩვენს მთავრობას სრული შემადგენლობით, ყველა სამინისტროებისა და უწყების თანამშრომლები არიან დღეს მოსული. დაირგვება 1300-ზე მეტი ძირი და ეს აქციები მოეწყობა პერმანენტულად, რათა გაივსოთ მთლიანად ეს 7 ჰექტარი.